სათნოების კათარზის თბილისი 2015 საორგანიზაციო კომიტეტისა და საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის წევრები ეწვივნენ. ისინი მოხუცებულებს სადილით გაუმასპინძლდნენ და თავად მოემსახურნენ. გაიმართა კონცერტიც, კომიტეტის წევრები ბენეფიციარების პრობლემებსაც გაეცნენ. და ჩვენ მერე ეს ასე შემდეგ აი ამ ფორმით გადავწყვიტეთ, რომ სოციალურად დაუცველ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას მოვუწყოთ ესეთი სადილი, სადილთან ერთად პატარა ზეიმი. ეს არის საორგანიზაციო კომიტეტის და ოლიმპიური კომიტეტის ერთობლივი აქცია, რომელიც რა თქმა უნდა სისტემატურად გაგრძელდება. ეს არის პირველი და ამას ექნება უკვე ძალიან ხშირი ხასიათი. უაღრესად მნიშვნელოვანი არის მათი ვიზიტი უშუალოდ, ისინი თვითონ იღებენ ჩვენი სტუმრები მონაწილეობას სადილის მირთმევაში. ბებიებისთვის ასეთი აქციები განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, რადგან უშუალოდ კონტაქტი ხდება მათთან და ისინი საჭიროდ თვლიან საზოგადოებისთვის კიდევ თავს. უღრმესი მადლობლები ვართ ეს მოხუცები თქვენგან და კაი ნამცხრებიც მოგვართვით. უღრმესი მადლობა ყველას. აი ეს თოჯინები ძალიან ლამაზი იყო, რაც ჩვენ ვნახეთ რა.